გადადებს ეკლესიის სამინისტრო 2013 წლიდან სულად ახალი პრაქტიკა განვიდა შობლებს აღარ ექნება საფუძველი სახელმწიფოებრივი საჯარო სკოლებში არამედ განათლების და მეცნიერების სამინისტრო ყველა მოსწავლეს სექტემბერში დააფუძნებს ასაკემბანებს პროცესი ინგლისურ სკოლებში ეს პროცესი ბუნებრივი არის ისეთი მასშტაბური რომელიც აქამდე საქართველოს გამოყენებით ცინტაჟი შეიძლება წარმოიქმნას ქვეყნის გარე. და ჩვენ ბუნებრივია ჩართულობთ აი ამ უზარმაზარი შეკვეთის ინსპექტირებაში ყოველწუთას ლაბორატორიაში, როგორი ის ძალიან სერიოზული პროცესი. დღეს მოვიდით სამბათი, ყოველწავალთ, უბრალოდ დღესვე წავალთ ნახავთ საწყობებს, სადაც ხდება ცენტრალიზებული სამწიგნების შენახვა. მე აქტოვანებული ვარ და ძალიან მიხარია, რომ ასეთის დამდებები, როდესაც მუშაობის სტამბაში იყო 50-იანების დასაწყისში და ასეთი მსგავსი არაფერი არ იყო. ხელი ვაკეთებდით მაშინ ყველაფერს და ძალიან გიჩნდა. ეხლა ბევრად მაგალი მე არასრულებია. თვითონ მუშაობის პირობები იმ ხალხისთვის, ვისაც დასაქმებული არის შვედიელი. მე მიხარია, რომ ის შეკვეთა ქართულ სასტამბო ბიზნესს ერგო. შემდეგაც მოხდება ბევრად მეტი ადამიანის დასაქმება ჩვენ ბაზარზე. ეს ადამიანები გარდა იმისა, რომ გააკეთებენ ახალ პროდუქციას, აგრეთვე მიიღებენ შეფას და ის გაგრძელება მომავალშიც. ძალიან მოწყვეტილი ვარ ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ხედავ რა ხარისხიანი სამუშაო პროცესი მიმდინარეობს, როგორ კარგად არის ორგანიზებული. განაჩენ მუდმივად დავიწყებ ამ ეტაპს, რომელიც ამ პროცესს, რომელიც არის ძალიან ძვირი, მუდმივად გავიწყებ ის პროცესს.